მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ და მეგაბუ გეიმერი და დღეს დავთამაშოთ GTA 5 ონლაინი და უნდა შევაგროვოთ ფული. ეხლა ჩვენ გვაქვს 28,000 დოლარი, კიდევ სახლი და ბევრი მანქანები. უნდა გავზარდოთ მაღაზიები და შემდეგ შევცვლით იდეას. მე შეიძლება ტაქსისტიც გავხდე, მაგრამ ტაქსისტი მოსაწყენია და იმიტომ ვიფიქრე, რომ მაღაზიებს გავძარცვავთ, უფრო კარგი იქნება. და ეხლა შევიდეთ, ნახეთ რა მაგარი იარაღების არტილერია მაქვს. ნახეთ რა ყველა იარაღი მაქვს. აბსოლუტურად, ნუ ყველა არ მაქვს, მაგრამ ერთი სნაიპერი, ოთხნაირი ავტომატი, სამნაირი პულემიოტი, სამნაირი პისტოლეტი, ოთხნაირი ბომბა, ხუთნაირი, ორნაირი ბაზუკა, სამნაირი ვინჩესტერი და რაღაცეები რა. კარგი, ეხლა ჩვენ შევიდეთ ჩვეულებრივი პისტოლეტით. ეს პისტოლეტი მოყვარს. მალე ეხლა ფული რომ მომიცი, არ გესვე, არაფერს არ გიზამ. უბრალოდ მალე. სანამ პოლიცია მოვიდა, მალე. მალე. ო, კაია, 1517 დოლარი. ის მესვის. გამყიდველი მესვის. აუ, პოლიცია მოვა, ეხა მეზარება. გამყიდველი მესვიდა. აუ, პოლიცია არ ყოფილიყო. რა ოხ! რა ხდება, ე, რა? აუ, ამან ხო შემიკლა, ე. პულემიოტი ხო უნდა ვესროლ ეხა, ხო უნდა ავაფეთქო. ონლაინია რა. ფრენა ისწავლა ამ მანქანამ იმედ. ო, დამეწირა ის გონი. გამიტანს ამაკაპოტებს თაში. ო, გავიქეცი, მოახჩი. აუ, მოვიდა, მოვიდა. მოვიდა მოვიდა და ვიღა. მოვიდა, მიშვენეთ. მოვიდა, მიშვენეთ. აიმე. ცოტა მივიღეთ. წავიდა, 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 წავიდა მალე. მიღენა მე ცოტა. ოხ, იმენა. ვა, პოლიცია ხო ვერ მოვიშორე, ორი ვარ. ამ ვიდეოში ყველაფერი მოხდა ეგრევე, თან ვიღადავე, თან პოლიცია, თან ვიღაცამ ამაკაპოტა ჰაერში. ეხა აქეთ არის პოლიცია, აქ ხო მომშორდა. კი, კი, კიდე ხო არ მოდის, კიდე ხო არ ამაკაპოტებს, არა. 1517 დოლარისთვის არ ღირს დაკაპოტება და რაღაც. კარგი, ეხა შემდეგი მაღაზია. ის მაღაზია. წავედით. წავედით, წავედით, წავედით. ეს ვიდეო სენსაციო იქნება. ველა როცა ავა გამოვა შემდეგი ვიდეო. წავიდა, შეძვრა, გამოძვრა. აუ, მაგარი ჟიგულით დავდივარ. ჟიგულით რომ მაღაზიას ძარცვავ იმენა. ეხა ესენი მგონი მესვრის ხო და ფული მალე, ფული, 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 მალე, მალე, მალე. პირში ბუზი ვერ შეგიფრინდეს. რო გიღია პირი. ბუზი არ შეგიფრინდეს თქო ბიჭო, დააღორე. ყელი არ გაგიცივდეს, აა? გავიქცე ჩვენი ჟიგულით ეხა. ვა, რამდენი პოლიცია რა იყო გამრავლოთ ღმერთმა რა. ჩავძვრეთ აქ. აუ. პალმას დავეჯაღე. ლაბირინთის, ოი მე. ოი ოი. სულ დავიმალეთ ახლა მოგვჯორდეს. მალე ეხა მოგვშორე. აუ იმენა ხო არ დავალომბარდო ეს. მაგრამ არ ჩაიბარებენ ერთი 50 რა თუ ჩაიბარებენ ამას. აუ მაგარი ჟიგულია ეხა აღიარეთ ყველა, მაგრამ ეს მდგომარეობაში რა, იმე მილიონერს ვგავარ. სად არის ეხა მაგარი? ეს ხო გავძარცვეთ. ეს კი გავძარცვეთ. კარგი, ეხლა წავიდეთ ცოტა ქალაქის ცენტრს დავადგეთ. კაი ფული არის აქ. წავედით ეხლა. აუ მაგარი ჟიგული, მაგრამ უნდა გამოვცვალო დაემტვრა. ლაბირინთში ჩამოვედი, საიდან ავიდე ეხლა აქ? წავედით, წავედით. ბანკის მანქანაც თუ შეგვხვდება, სიამოვნებით გავძარცვოთ. კარგი ბომბები მაქვს. ო ბამპე, ვაინ! ჩემი ჟიგული ყველა ჯობია. იმენა, აი 1960 წლიანი ჟიგულია რა. ოპა, რაღაც მომივიდა შეტყობინება. აქ არის? აქ არის? გამიზარება ხა ამის დევნა. ჩემი ჟიგული დამემტვრევა. აა, ეს არ გამეძარცვია. ვა, ბენზინკა. რომ პეტროლია იმენა ეს. ახ, იარაღი ჩავიდო. ჩემი ჟიგული იმენა. ეს სისხლია თუ პამიდორი? პამიდორი. კაი, ეხლა ჩემო ძმაო, ბევრი ლაპარაკი არ მინდა, მალე ფული მომეცი. მალე. თორე ჩემი ჟიგულით. მალე. მალე. აუ, ძალიან ბევრი პოლიცია მოდის. ამან ეხლა მე მესროლ რა. აუ, კაი, მეზარება ადევნებ, მაგრამ. აუ რა, სამუარს კრავზე პოლიცია. სუპერმარკეტი გავძარცვე თუ ისა რა ქვია იმას ხილ-ბოსტნეულის მაღაზია რა არის? აი მოლიან რამე დიდი რაღაც სამი ვარსკვლავი პოლიცია. აუ ჩემი ჟიგული ეხა თუ გაიქცა ამას? გამატ სად გავძვერი ბიჭოს? იმენა თან არც უყურებდი გზას. დავაი დრიფტი. აუ რა იყო სუპერმარკეტი გავიტანე, ის კი არ გამიტანია რა. ნიკო რა და ორი ნაბიჯი. ან ისა რა ქვია. მა ყველას მარკეტი. ოპა, იმენა გავექეცი. პროსტა ვერ ფრენია რა. ეხა ვერ ფრენ საჩუქარი ხო არ გავუკეთო ფოიე ვერ ორ წამი. აუ უნდა მივულოცო ახალი წელი ვერ ფრენს, მაგრამ ჯერ პოლიცია. რა იყო რა გაგამწარავთ რა არის? ჩემი ჟიგული არ დამიზიანოთ ერთი. მაგრამ დაზიანებულია უკვე დააზიანე. ვახ ჩემი! დამიხვრიტეს საბურავები! აუ საბურავი, ჩემი ჟიგული უნდა მივატოვო. თქვენ გადამკიდე იმენა. გაიწიე, ვაიმე დედა რა იმენა. ჩემი ჟიგული დაიმტვრა ბოლომდე. რა იყო? მარკეტი გავძარცვე თუ მართლა ბანკი გავძარცვე, ვერ გავი, ყველა მე მომსდევს. აუ ჟიგული, აუ. შეგორი ეს გან ჟიდა არ ჩაიმენა მარტო. ვახ რა დრიფტ, ვაიმე დაეჯახა. გამატარეთ რა იღა. სახლში შვილები მაინც არ გელოდებათ. გამატარე რა იყო? აუ ოთხივე საბურავი დაეხვიტა იმენა. თქვენ თუ ახალი წლის საჩუქარი არ გაჩუქოთ, თქვენ თუ ახალი წლის საჩუქარი არ გაჩუქოთ, აუ დამაკრის გონი. დამაკრეს. ჩემი ჟიგულიანა ჩამაკრეს რა. აუ მაგარი ღადაობა იყო იმენა ჟიგულით, კარგი არაა პრობლემა. ამ მაღაზიას მე თუ ოდისმე დავადე. სამ ვარსკვლავზე ეგრევე პოლიცია. კარგი, ახლა ამ მაღაზიებს გავწ. აუ რა კარგი ლამბოა. პოლიციამ გაიაროს. აუ გაიაროს ეხლა რა პოლიციამ მალე. წავედით ეხლა ჩვენ. ზდაროვა ძმა რა ხარ? ხო, ჩემი ჟიგული დამიმტვრეს ხო იცი? ხო, იზიარებ ხო? პანაშვიძე ხო მოხარ? რა იყო ძმა? პოლიცია რა ვერ წავიდა კი მარა. ორი წამი ხა მე ვიცი რაც უნდა ვქნა. პოლიციის მანქანას მოვიპარო. ან ამათი სვრით. დახმარებ ხო არ გინდა ძმა? ჰა? რა ვიცი. ორი წუთის წინ ახლა ის მელოტე კაცი არ მოკალი, რანაირად გაცოცხლდა? უკვდავია. აუ რას ჩარიჩვე? ბოდი, აუ პოლიციას მხარი რა იყო? რა იყო? პოლიციას მხარი გავკარი და დამაკრეს. თქვენ თუ იმენა ახალი წელი არ მოგილოცოთ ეხა? სად ხართ? აუ ჩავჯექი რამე. მანქანა მოვი. ო კაია. ეს კაია, ჩავჯდები. რატო ამეკიდა ბიჭო პოლიცია? სულ თქვათ აღარ მაგრამ აქ X2 დეველოპმენტი აქ და შევალ. რა კაი მანქანაა. ო ო გავექცეთ პოლიცია მილიციას. მხედავი მგონი. რატო ავდებდი ვიდეოს? იმიტომ რომ გაციებული ვიყავი, ახლა ცოტა გაციებული ვარ, მაგრამ მაინც ვდებ, იმიტომ რომ დიდი ხანი არ დამიდია ვიდეო. ვახ. ამასაც ჩაიმდროსო. ის ხო ჩემი ჟიგული იყო, ეს არის ჩემი კაკუეტი არის ჩემი. პოლიცია მომშვიდი, ახლა ორ ვარსკვლავზე ხარ თუ ხუთ ვარსკვლავზე რა. დამადგა მგონი, აა სო ეგ არის. აუ იმე შემოდიოდა, მაგარი გამიმართა რომ მომშორდა. წავედით ეხლა გავძერწვეთ მაღაზია, ო. იმედია ბანკის მანქანაც გამოჩნდება რა. ვახ! ეხლა უყურეთ აბლე ვაქი ფლაი. ვახ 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 ვახ. კაი დრიფტი იყო ისე. და ეხლა უყურეთ ტუტორიალი როგორ უნდა გავძერწვო მაღაზია. იცი რა ჩემი ძმა. ეხლა თუ ვიღაც არის როგორ გავიყვანოთ, ეხლა უყურე. გამარჯობა. ესე მივკრავთ, გავაბრძანდით ქალბატონოს, წავიდა ხო? წავიდა ხო? მერე ამოვიღოთ. ბაზუკით უნდა გავაძერწო მაღაზია. დავაი. დავაი მალე. მალე. ფოიერვერკით აგიფეთქე მაღაზიას. ვინმე იფიქრებს ახალი წელი მოსულაო და მძიმძინებიაო. მალე იცოდე. არ მეცნო რომ იცოდე. აუ. ხო ავუფეთქე. ამათმა ვერ გაიგეს რა. აქ შევალ. აუ დამინახეს. აუ კიდევ ერთ ფრენია რა. აი. კაი არხში ჩავალ ეხა 2 წრე. აი ჩემი რა ბრალია ეხა ხალხო რა. მე ხო დარცვოდი მაღაზიას, არაფერს არ ვესროდი. ამოიღო იარაღი დამიშვა. კი ავუფეთქე აღარ მაღაზია ფოიერვერკით. პისტოლეტითაც კი შემეძლო, მაგრამ აი რა არის რა, ვინჩესტერს ავიღებ? ფულს რომ მომცემს? ვიცი, ვაიმე! ვაიმე! ფულს რომ მომცემს? ესე მაყვალებს ხოლმე ხალხო. ხო და ფულს რომ მომცემს? არ მინდა რომ მოკლა, მაგრამ მომიწევს რომ მოკლა, იმიტომ რომ ანუ მერე იარაღს მიღებს და ლამის მომკლენ და იმიტომ ვავაჩუქი საახალწლო სააჩუქარი ფოიერვერკებით. და ვერ გავიგე რა. აუ აქ არის ძალიან. აუ წინ არის კაი არა უშავს. და ვერ გავიგე რა, ამიტომ. რავი, ასწავლე ჩქუა რა. ვახ, რამის მაღაზიებში შევარდი იმენ. ეხლა რა ვიცი, აი არ მინდა რომ მოკლა, მეცოდება, მაგრამ აი რა ვქნა. და ფულსაც კი ვიღებ, მაგრამ მერე მესვრის. ან ვინჩესტერი საიდან აქვთ, მაგრამ ეტყობა იციან რომ აქ დემეგაბუგეიმერი დადის და მაღაზიებს დართვავს და ისა რა, ანუ რო ესროლენ რა. მაგრამ მე ბიჭო, ვინ მესვრის? მე ვარ დემეგაბუგეიმერი, ბიჭო. აუ აქედან მოდის. დემეგაბუგეიმერი გინდათ რომ დააკავო, ნახე რამდენი, აუ რამდენი პოლიციაა რა, აი. მე ხალხო ეხა ხო ახალი წელი მიულოცე ფოიერვერკი აქ არის. სო. ეხა აი სიმართლე მითხარით, ახალი წელი მიულოცე, მეტი არაფერი არ მიქნია. ან კიდე ფოიერვერკები მიჭირავს, ხო და ეხლა დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, მგონი ძალიან კარგი ვიდეო გამოვიდა. და 8 ლაიქს დავა და გამოვა შემდეგი ეპიზოდი. აუ პოლიცია მიმეძებს. ხო. და ნუ რავი. კარგად იყავით. და აწი ვინჩესტერებს ავიღებ და როგორც კი ფულს მომცემს, ეგრევე თავში დავაჭირებ, იმიტომ რომ არ შემიძლია ნახეთ, რომ აძლევს ფულს, მე რომ გამოდივარ და რომ მესვრის, ამას დემეგაბუგეიმერი ვერავის ვერ შეარჩევს, შეარჩენს. მასზე არ არის ძმაო, თან ნახე რამდენი იარაღების არტილერია მაქვს. და დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო და აბა ჰე და აბა ჰო, კარგად იყავით.